GoGaGiGi.com. Gzagioretini. Pondis evrebis kalishule biknebian. Mira, ratkmaunda, podiumze isits gamova. Imedi amjera tu pro didi zomis fotoebs dabechdavt. Naraphers, nakhomdis. Mira, ktkhovt maise daivartsne rogorc gitkhari. Kargi. Okuni movida, male mova. Gerar musula da ratom gadikhar. Ai zulebadi vikces. Dagelodos. გამარჯობა. მირამ ქვია. ხო. შენი სახელი რას ნიშნავს? კომეტას ქვია. ერთი ძველი ქალაქის სახელწოდებაც არის. ესპანურად კი შეხედეს ნიშნავს. მართლა? ალბათ დიდხანს ფიქრობდნენ რომ ეს სახელი შენთვის დაერქმიათ. Target Kinos, Lamas is Sahelia, so the Araperi Migulis Mia. Gmandlov Shen Rame Target comes Rakuya Mithari Yamani Comet is Sahelia, Aris, Ubrold Yamani. A same item that Marcus from Chemis Sahelids Missahels Dan Hoda. Kenanikuya, me Yamani. Sassiamono. A cart's horror, para. Rasimanchneva. Umbrellot Gitre. Oh, a cart's horror. Sire to Mankanep's Riparo. May the Chemis Makurdo be Gamada Wichiris. Is ჩასვეს რადგან ადრენა სამართლები იყო. Მე კი გამომიშვეს. Მას შემდეგ რაც დედა ჩემმა და მისმა ქმარმა სახლიდან გამომაგდეს, ქუჩაში აღმოჩნდი. ბატონმა სელიმმა კი აქ მომიყვანა. Სასაცილო რა ვთქვი? მსახიობი ხომ არ ხარ? რატომ დამცინე? Ცდილობ თავი უცნაურად მომაჩვენო, მაგრამ ისედაც უცნაური ადამიანი ხარ. გონია ზღაპარი მოგიტევი? ვიცი ვინც ხარ. ძია სელიმის ანკარელი ნათესავი. მისით მისული ხარ. იამან? გამარჯობა მირა. გაგიმარჯეს. გილოცავთ. თქვენი ძმისშვილი ჩამოსულა. მართლა? დაუჯერებელი ამბავი მომიყვა. Turme mankanebis kurdi qopila. Zamadi, enderi nerviulobs rom agar gamachdi. Didi khni chamakhvedi? Khlo chabatqiras darcheba. Ese igi saghamotsveulebaze mokhval? Tsveulebaze? Rogor, Yamanistvis ar gitkvamt? Ver movasari.
რადგან ასე ამევეწყვე. დღევანდელ ჩვენებაზე გელოდებით. პოდიუმზე მეც გამოვალ. კარგი? არ ვიცი. ნახოთ. კარგი, ნახე. შეხვედრამდე. ნახვამდის. გამარჯობა. გაგიმარჯოს. ორგონ, როგორ ხარ? კარგად. ნახვამდის. ნახვამდის. როგორც ხედავს, რაფი ყოფილი ხარ. მოწვევა უკვე მიიღე. ხო, საინტერესოა. წამოდი. ვინ იყო? ბატონი სელიმის ძმისშვილი. ამბობდნენ, ანკარიდან უნდა ჩამოვიდეს. ხომ არ შეგაწუხა? სისულელეს ნულაპარაკობ. აქ იყავი, ახლავე მოვა. გამარჯობა. გაგიმარჯოს. მიდი, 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 გამოძვერი. მიდი. აზრი არ აქვს. ამიტომ ვერ გავდივარ. გინდა თამაში? არაზროს მითამაშია. მანქანა უნდა მოიპარო და პოლიციელებს დაემალო. შანსი არ მაქვს. ამ ღილაკით გარბი ხარ. ამით ხტუნაო, ამით კი მანქანას იპარავ. გავარკვე. შეჭამ? არა, გმადლობ. ბევრი აიღე. გმადლობ. ხო, მართლა, მერტი მქვია. მე იამანი. ამას ვიღებ. მე იმას. მაგარია. მომეწონა შენი არჩევანი. მარჯვენა გაიქეცი. არ გაჩერდე. მიდი, დაეჯახე. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, დაეჯახე. მიდი. ამას დავაჭირო. ახლა წინწარი. მიდი, მიდი, მიდი. სწრაფად. რეკორდი მოხსენი. მიდი. მალე დაგიჭირეს. მალე. უფრო სწრაფადაც დაუჭერი ვარ. როდის? მალე გაიგებ. გულჩათრობელია. საინტერესოა. ახალი ხარ? ჩემნაირები აქ ხშირად მოდიან? არც ისე ხშირად. მამა შენი ქვემო მოქმედების მოყვარულია? საერთოდ პროტექცია არ უყვარს. გამარჯობა. იამანი ვარ. სამწუხაროდ ამ სიტუაციაში ფაქტის წინაშე აღმოჩნდი. პრეციზანტ. დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. გმადლობთ. რა მოხდა? სამუშაოს გულისხმობ. იამანი ჩვენი ახალი მებაღეა. მებაღე? ხო, მებაღე. შენი დამხმარე არ არის?
მეგონა мама ჩემის ახალი დამხმარე იყო. იამანი ჩვენი ახალი მებაღეა. თან უამრავი საიდუმ აქვს. კითხე და მოგიყვები. არა, არ გინდა. Ашин გავიცანი როცა მის საქმეზე მუშაობდი. Რა საქმეზე? Сасамართლო საქმეზე. Ცუდ ადგილას, ცუდ დროს აღმოჩნდა. Проблемы бим конда. Эш шен хар? Мерт. Гвирис დასაწყისში გეტყვით რა უნდა გააკეთო? Карги. Ра შეიძლება ხელფას? Амазе უკვე ელაპარაკეთ? Амас მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს. შენი შრომა ანას გაურდება. ჯერჯერობით ფლიგელის ერთ-ერთ ოთახში იცხოვრებ. მე რე ვნახოთ. დიდი მადლობა. სულ ეს არის. Имедия ყველაფერი ისე იქნება, როგორც სელიმი ოცნებობს. გაჩვენებს, სადან დაიცხოვრო, წამოდი. კმაბლობ. წამოდი. მოვდივარ, მოვდივარ. გონი საერთო ენა გამონახეს. სწორედ ამის მეშინია. ეს მისაღები ოთახია. დიდი არ არის, მაგრამ გეყოფა. ეს ოთახი ჩვენ სახლზე დიდია. სერიოზულად? მოკლედ მისაღები დიდია. ეს მხოლოდ ოთახია სტუმრებისთვის. მარტო ცხოვრობ? დედა ჩემთან ერთად ცხოვრობდი. ოჯახში მარტო ხარ? უფროსიც მომყავს შენ? მარტო ვარ. დაიჭირე. ხარდით ყოფილა. სულ ასეთი ხარ? როგორი? სასაცილო. სასაცილო ვარ? მართლა? უბრალოდ თქვენთვის არანორმალური და საზიზღარი, სულელი და ჭკვიანი და რაღაც ამის მსგავსი ტიპი ვარ. ჩემი ოჯახის წევრების გარდა ასეთი რამ არავის უთქვამს. წამოდი, რაღაცას გაჩვენებ. რას? წამოდი. წამოდი. მერტ. ზღვასთან მივდივართ. არ გინდა მაჩვენე რა უნდა გავაკეთო. ხოლოდ 5 წუთი. წამოდი. სელიმ. ეს ბიჭი. სტუმრების ოთახში მიუყვანია. ხომ გითხარი, ქვედა სართულზე იცხოვრებს მეთქი? შეეშვი. მერთან ახლოს იქნება. ამას მხოლოდ შაბათ-კვირასავიდან. მხოლოდ 2 დღეს. აქ დასასვენებლად არ მოვსულ ვარ. ბატონ სელიმთან უხერხული იქნება. გაიცანი, ეულიულ. ეს იამანია. იამან ეულიულია. სასიამოვნოა. ჩვენ გავაკეთეთ უბრალოდ მე და ჩემმა ოსტატებმა. მაგარია. მართვა იცი? ხო. თეორია ინტერნეტში წავიკითხე. პრაქტიკა მწვრთნელმა გამატარა. რთული არ არის, შემიძლია გასავლო. ესე იგი, გოგონას ეულიული ქვია, ხო? წყალში სექტემბერში გაუშვით? არასწორი პასუხია. გამოდის რომ შენი შეყვარებული სახელია. მიყვარს. ძალიან გაუმართლა. ხო, ძალიან. ალბათ მეგობრებთან ერთად ყოველ დღეს ეიდნობ. ო, თითქმის ყოველ დღე. ოღონდ მეგობრები არ მყავს. კვირაში ორჯერ კლუბში ბავშვებს მომეცადინებ. მათთან საერთო ენას პოულობ. იძულებული ხარ გაკვეთილები ჩაატარო? ო, რა თქმა უნდა. ფული ხომ საჭიროა? საერთოდ შორეულ მოგზაურობაში ვაპირებ გამგზავრებას. ჩემები თუ დავითანხმე. მოგზაურობა მინდა, ამაზე ვოცნებობ. ნამდვილი თუ ქაღალდის გემით. თუ გამიმართლა ორივეთი.
Eylül'ü tanıkma. Cerariçiz. Tükületski yer vardı. Sevgili olduğumuzu göreceğiz. Zmao, sen işe kore bul yararız. Ara Zmao. Minde çoda gaviz aldım. Mistu işçeri ara perişe mi tavazı bir. Eskola peri tkani ya? Mitsa bir babuva çemse kutunis. Dede çema ufro gağa partova. Miyem akvaryumşi da uybadi. Ak. Ese egi ak vela sitnab? Momsa xure personals? Ara, vins ak tchorups, magalitat? Mezoblat vins tchorups. Beyli Celeli. Ik keret miyani gogo tchorups. Komet is sahelik uya. Mira? Vamazi gogoa. Tau momtonia. Ძალიან tau momtonia. Tau momtonia, hovasia. Problemi gaqs? Ar vitsi. Urtiertobas ki ar gaqs, magram mama misi kargi katsia. Deda chemis pirveli sheqorebuli igo. Liceumshi xtevoden ertmanets. Matla? Da mezoblat xorobt? Ak mas shemdeg xoroben rats saxli ashenis. Mama chens araperi utkoms. Ara. Ama şu dira aris. Ar vitsi magram misi qopili sheqorebulia. Mere ra, is khon qopilia. Aylaklık yeter. Zavide tore mugo gamomagrebe. Tamam. Kargi zavidet. Yaman. Mushaoba pirvel dges gaizules? Ara. Ubralot ori dghi ar mizinia. Ha, მაგრამ ქალბატონი სუზანი შენით მაყოფილია. Ედა ჩემს უთხრამ ძალიან მშრომელიაო. Კარგი, ადეკი. Სადმე ვდივართ? Mira, Kometa, მეზობლის სახლი. ჩვენება. Არა, არ მინდა. Მთელი დღე არ მიძინია. გთხოვ, წამოდი. Უნდა წამოხვიდე გემუდარები. Yaman. წარმოიდგინე ჩვენი რაიონის ყველაზე ლამაზმა გოგომ ჩემგან განსხვავებით, რომელსაც დიდი ხანია მიცნობს, ჩვენებაზე დაკვატიჟა. ვალდებული ხარ წამოხვიდე. Xom itxali tam momtoni ya. Ho, magram Eylül'i sauketesu megobaria. Ese. Ai tur mera xteba. Eylül'i podiumze gamova. Tu ar tsamokhval, ar tsmetsaval. Ojakhtan ertad tsadi. Rogorc qovoltvis veravin shemnishnavs. Shentan ertad sheizleba daminakhon. Chemi ertad erti megobari khar. Sem sam menim ilk vete arkadashimsin. Natan jibichi khar? Ho, var. Lan tanıktı. Eş çay içi. Ara ara sambıp. Geob ne bir çay içi metki. Armanis kostüm ya. O çöne? Uğte be. İso de, halstuk sargavi getir. Halstuk hisaz o kadar başı şeskuz bileti ya. Ara arçavitsom. Moizome mains. Nakhot. Rogor mogixteba zmao. Zadrom iknebi mitkhari. Მთელი საღამო გაბრაზებული უნდა იყო. პირველივე დღეს ბიჭი წვეულებაზე არ უნდა წავიყვანოთ. კარგი, რაინდერ. Რამე რომ მკითხონ, რა უთხრათ? ბოლდებული არ ვართ ვინმეს რამე აუხსნათ. შენი ნაცხომის გჯერა? კარგი. წარმოიდგინე რომ ორი დღით ჩამოსული ნათესავია. ძმიშვილი ანკარიდან. ორი დღის შემდეგ რა სიტყვი? სამუშაოს თავს ვერ გაართმევს ოფისში რამეს მოუძებნი. დედამის დაველაპარაკები. მეორე ცხრივეცდები სავა გააგზელოს. ძალიან ჭკვიანია და ბევრს მიაღწევს. მერწმუნე. დამიჯერე. Ну დაიმედებ. არ მინდა აქ დარჩეს. ხოლო შაბათ-კვირას. კარგი.
Деда, ასე უფრო მიხდება? გაშლილი თმა უფრო გიხდება. ასაც შეეფერება. არ ვიცი, კულულები არ მომწონს. პირიქით. ელეგანტური და ლამაზია. მუცელი მეტყობა? არა, ძვირფასო. Am saghamos varsklavobis sakhelebi uko tsnobilia. Shesanishnevat gamoiqurebit. Etsade shen varsklavi iqo. Ar mogtsont? Chota khnis tin rom gabagiqidet uketetsia. Upro efektoria. Zalien gtkhovis gaba chaitsvi, tma tskhvanaira daivartsqni. Makiyajits msubukia. Kholaperi gasegebia. Ise var mogtsonvart. Chemi azvi chesanishna viqar. Am saghamos es kalbatonebi chemtan iknebian. Ik heb een paar dingen. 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 Ik heb een kalbaton in Sude, Robert Scholot, die is een schilderbeli. Schilderbeli is een schilderbeli. Ik heb een Zadkar? Riech. Raga zda gauwit gda. Ara, ase uke tesia. Odi u sadat. Tau iden hastuk sartme uke tedi. Shekuraz gier uke tedi. Nachtje wel als we zachtie. Maar graag zou je chui. Adam en Annie haast toch smalle chui. Radgan als ik dicht heb, ondanks het is. Abara zit we. Schenierie. Kargiere. Magaria. Zamadi. Wat dan? Nesraris. Ja, bon, oris sushi. Ik heb een avocado. Ik heb een avocado. Ik heb een avocado. Ik heb een Je zou niet snel in mijn zin als gast snabbat. Zij tot als ik zei. Wel is nooit. Mert. Zou als kwaad gelukkig zijn. Zijt, Mert. Mert. Gamarjuba. Gamarjuba.
ეს შენ ხარ ყველაზე ცნობილი ძმისშვილი. იამანი ვარ. ედა. სასიამოვნოა. Сахам მშვიდობის ახალგაზრდავ. გამარჯობა. ნიუ-იორკში სწავლობ. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მირასაც უნდა იქ ცხოვრება. მირას უფროსი დახართ? ძალიან მომეწონე. არ დაიკარგო. ჯერ ფასო. მოვდივარ. Сад ми дихар. Ме ик. Ту гина ერთად დავლიოთ. ხო მართლა. ეილი ული მქვია. ლამაზი სახელია. შენ ჯერ ჩემი ტელეფონის ნომერი არ იცი. უკეთესია. შეიძლება ავიღო. რა თქმა უნდა ბატონო. Selim Simedi არ გაუცროა. დამოცემული პირობა არ დაგავიწყდეს. როგორ ხარ, მეგობარო? თავი დამანები. თორემ რას იზამს? რას დამიშავებ? იდიოტი. მერტ. Şen gara onda da. Ara peri. Orkuniya. Amadlov. Marjuniv, Marjuniv. Şen gara Marjuniv. Nu iqurebi. Movida, movida. Mirastan gas, jreli gabaatsvia. Rogoria? Aba. Lamazia. Ви, эй, Люли. Мама, ну, укуреп. Гони мама, миси да миси деди на цоли да винахе. Ту самок за уродариян. Сай да нам да вицоде. Морча твоя улеба. Асети, да чави дине. Арапери. Ну, бро, лучше коре боли да винахе. Счоп сама зиагаре лабарагот. ეს ბიჭი ძალიან ლამაზია. ო, არა უშავს. ძალიან მომეწონა. ზედმეტი მოგდის. აქ რამდენი ხანი დარჩება? არ ვიცი. ნიუ-იორკიდან თუ ჩამოვიდა, თითქოს დარჩება. ნიუ-იორკიდან ჩამოვიდა? როგორც ვიცი, ანკარიდან ჩამოვიდა. არა, ნიუ-იორკიდან. თავისუფალია? გმადლობთ. როგორ ხართ? კარგად. აქ რატომ დაჯექი? თუ გინდა, იქ დაჯექი. არა, კარგია. ხო, ყველასგან შორს ხარ.
მადლობს. გეთილი იყოს თქვენი მობრძანება. აქ იმ ქალების დასახმარებლად შევიკრიბეთ, ვინც ძალადობის მსხვერპლი იყო. ამავდროულად ჩვენი საქველმოქმედო ფონდის იუბილეა. გართობა და დახმარება თუ გინდათ, ჩვენთან დარჩით. Мирастуис кабашенში ერთიე ოზგურმა ამის ჩაცმა მასთხოვა შესანიშნავია ვინც ამბობს რომ ფარუკს პრობლემები აქვს ხდება ამის საუკეთესო პასუხი მეუღლე და ქალიშვილია კომპლიმენტის თქმას ნუჩქარობ მთელი ღამე წინ არის რატომ მხოლოდ ფაქტების კონსტატირებას ვახდენ დიახ ჩემს ხმარს მხოლოდ ფული შევნა კი არა დახარჯვაც შეუძლია თავარია ის ფული არ დახარჯოს ჩვენ რომამდეთ ცის დასაწყისში დარჩენილ ფულს ავიღებ დამპირდი რომ დამიბრუნებდი ფულის გადახდის სიაში პირველი ხარ შესანიშნავია მოგაცრავად ახლა ვემოვა. წვეულებაზე მოდიხარ? გამოწვეულებაზე. ბურაკთან სახლში ვაპირებ წასვლას. გირჩი ვარ გამოდოვა. ნახოთ. ვნახოთ, ვნახოთ. ელიულ, მოდი. გარგი მოვდივარ. წამოსვლას თუ გადაწყვეტ, სანაპიროს გამოყევი. არ მიმართლებს. ისევ ხელიდან გაუშვი. წვეულებაზე დაგვატიშეს ორივე. ვინ? ელიულმა. რადგან ასია წავედით? გთხოვ, წავიდეთ.
Legenda. Ყოველთვის ასე არ არის? არ ვიცი. Პირველად მოვედი. Აქ თუ არ არის სწავალ. ასე არ შევთანხმებულ ვართ. Შეხედე, იქ არის. სად? იქ. თვალებს არ ვუჯერებ. იყიდე. Деда чема миғида. Ламази чанта. Ламазия? О, магария. Каргирия гого ебо. Исхом убрало чанта. Рагиг магуакс. Телегами акунда вигот. Чота гав хурдет. Да мере сана пирозе чавидет. Мовида. Вин. Ჩვენი ახალი გმირი. გეყოფა ედა. შენც მორჩი, გმირი სულაც არ არის. მასზე ნულაპარაკობ, შეყვარებული გყავს. კარგი. ორკუნი სად არის? ახლახან გარეთ იყო. დღეს ძალიან ლამაზი ხარ. არ გინდა. გინდა რომ მოგატყუო? მირა აქ არის, გაჩუმდი. ისეთ ადგილას წავიდეთ მარტო რომ ვიყოთ. თავი უფრო ცუდად რომ ვიგრძნო. Холод ими том, ром апатия. Заведит. Мой тринь, э? Родись гам хиар улди. Туги на тавидет. А сияр шиу тахме булвард. А каурова армак цанс? შენი წყალობით წვეულებაზე მოვხდი. თქვენ თან როგორ ხდება? დოლზოდერეში. შვიდად იწყება და პოლიციის განყოფილებაში მთავრდება. აი მესმის ადრენალინი. უფრო სწორედ, უკან არაფერზე იხევენ. მაგრამ ვიცი, აქ პრობლემები არ მექნება. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. საფარი. როგორ ხარ? ცუდად ვიყავი? წვეულებაზე ცოტხასიაძე იყავი. ასეთი წვეულებები აღარ მომწონს. მართალი ხარ. წვეულების შემდეგ თქვენთან ერთად ბიჭი შევნიშნე. იამანი. ნათესავია? არა, ნათესავი არ არის. ჩვენთან მუშაობს. სელიმს უნდა რომ მისი სპონსორი იყოს. და მთხოვა მის მიმართ მომთმენი ვიყო. ამიტომ არაფერს ვამბობ. რაც უნდა იყოს, სელიმს ყველაფერში ეხმარები. ძალიან გაუმართლა. ყველაფერი რიგზეა. ასე მგონია უბედური ხარ. რამდენიმე დღეა ცოტა დაბნეული ვარ. ეს არავის ბრალი არ არის, უბრალოდ რაღაცაში არ გამიმართლა. არასწორი გადაწყვეტილებები მივიღე. რა მოხდა ბარუკ? ძვირფასო. გისმენ. გელოდები, მოდი ხარ? მოვდივარ. მოკლედ ამ ბოლო დროს ძალიან ნერვიულობ, მაგრამ ყველაფერი მოგვარდება. მოგელავ. კარგად იცი, ყოველთვის მზად ვარ დაგეხმარო. იცი. ასე უნდა უყარავლო ჭიშკართან. მერტი ამ დროს პირველად არ არის სახლში. მირა მოვიდა. ასე ადრე არ მოდის ხოლმე. შენც თუ დაელოდები, წვეულება ახალი დაწყებულია. მერცხო მიცნობ. მირას არ გავს. მორიდებულია, საკუთარ თავში ჩაკეტილი. ხონდა ძალიან კარგი. ნელ-ნელა გაიხსნება. რა თქმა უნდა, მე ძალიან მიხარია, რომ მეგობრებთან ურთიერთობს, მაგრამ ცოტა მეშინია. თავს ვერაფერს ვუხერხებ. გაქცეული ვიპოვე. სად დაიკარგე? აქ ვიყავი. ახლა ჩემთან ხარ. ისედაც კარგად ვარ. ყურადღებას აუცილებლად ამიცმობ. ნახე, მეგობრები გელოდებიან. წადი. ახლა ჩემი მეგობრები არ მაინტერესებს. დაუბრუნე ხმის. ძალიან. იქნებ ჩამოჭდე.
მეტი აღარ დალიო. ახლოდან უფრო ლამაზი ყოფილხარ. ძალიან ლამაზი თვალები გაქვს. მერტ. უბრალოდ მთვრალია. ვინ? მერტ. მერტ. მერტ, თავი დამანები. ყველაფერი არასოდეს გაიგე. რა მოხდა? მოღალატე ყოფილხარ. მოსულელობ, მომისმინე. მის პატივსაცემად ნავს ელიული დავარქვი. ვინ ხარ? რომელ ნავზე ლაპარაკობ? და საერთოდ მანქანის ქურდისთვის საკმაოდ კარგი ხარ. ვინ არის ქურდი? ო. ქურდია. ო. ტოლზუდერეში ცხოვრობს. ტოლზუდერეში? ახლა კი ჩვენთან მებაღედ მუშაობს. გზაზე არ გადამეღობა. შენი დანახვა არ მინდა. და ფრთხილად, უკაცრავად. ბოდიში მოიხადე. კარგი, ბოდიში გიხდი. არასწორია. ერთი ამას შეხედე. ოჩახ. ადექი, ადექი. ადექი, მოდი. ადექი. კარგად ხარ? ადექი, მოდი. მოდი. როგორ ხარ? არ მცემოთ. რა? არ მცემოთ. თავი დაანებეთ. ვინ ხარ? მოდი, აქ, მოდი. თავი დაანებეთ. გავიმარჯვებთ. მოდი. ჩხუბობთ. ოლე. ჩვენგან მოკითხვას გადმოგცემ, ნაბიჯვარა. მართლაც გიჯური ღამე იყო. ჩვენი პირველი ჩხუბი. კარგად გაგალამაზეს. პირველად მაქვს თვალი ჩალურჯებული. ოლე, დიდი მადლობა. გმადლობ იმისთვის, რომ მარტო არ დამტოვე. შენც ასე მოიქცეოდი. ასე? ასე. ხო, ასე მოიქცეოდი. ერთგული ბიჭი ყოფილხარ. გული მერევა. ვედრო მოგიტანო? მინდა სიამოვნებით დავთქვე.
Aia se. Adeki. Nela, Nela. Trilat. Chumat. Mama misma tu da guineha. Chuni sakme tasulia. Hoda arunda da guinehos. Missie gaat zeggen wie ze daar is. Rond haar kwam Araris. Araris? Mira. Mira. Chumat. Ho, mamiko. Ortsuchi zag ze wie knebi. Kargi. Unda Javide. Amas remo herhot. Garden zegt dat we kapt kalbato niet zouden hebben gezegd dat er gaat aguisvams. Jamie telefoniet zegt dat. Mira, Mira, adeki. Rutte ga je goed zeggen, zegt hij tweet onsheva. Zavet dit. Mira, ga je goed zeggen, mekobaro. Hallo. Ga je goed, ik nog zin als. Ik heb een telecompagnie in mijn smeer.